საღამომშვიდობის საქართველოში 19 საათი უყურებთ დია ნიუსის სპეციალურ გამოშვებას მე ირმა ბუზიაშვილი ვარ. გორში მომხდარი სისხლიანი დაპირისპირების ახალი დეტალები და სასტიკად ნაცემი ბიჭის ოჯახის წევრების პირველი კომენტარი. შესაძლოა რესტორან ჟოზეფში მომხდარი ინციდენტის საქმეზე ბრალდებულთა რაოდენობა გაიზარდოს. როგორც თვითმხილველები ამბობენ, დაპირისპირებაში დაახლოებით 20 ადამიანი მონაწილეობდა. ამ ეტაპზე განზრახ მძიმე დაზიანების ბრალდებით სამართალდამცველებს მხოლოდ 22 წლის თარაშ კანდელაკი ჰყავთ დაკავებული. საზარელი სანახავი იყო, საზარელი. შოკში ჩავარდით ხალხი. გორში რესტორან ჟოზეფში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით შესაძლოა სავარაუდო ბრალდებულთა რაოდენობა გაიზარდოს. დაპირისპირების თვითმხილველთა თქმით, გიორგი კანდელაკის შვილთან ერთად ჩხუბში 20-მდე პირი იყო ჩართული. დაარტყეს ძალიან, სიმაღლიდან გადავარდა, მიწას თავი დაარტყა და გაითიშა ეგრევე ბავშვი და ძალიან გამოუძახეს მერე სასწრაფოს წყლებს ასხავდნენ. ბევრი სხვა კი. ძალიან ბევრი იყვნენ, ვერც ერთი ვერ ვიცანით ვინ იყო. და ყველა ერთს უტყავდა? არა, ერთმანეთში ქონდათ ჩხუბი, კონკრეტულად ეს ერთმანეთს არ ურტყავდნენ. ერთს ურტყავდა ყველა, ეგრე არა. 1-20 ადამიანი, 20 ბეიბი, ერთი ასაკის ისინი იყვნენ, რა ბიჭები ალბათ, რა ვიცი. ამ ბავშვს ეხვინენ, ანუ რა გარშემო ეს ძირს ხომ მიწვა ხო და ყიროდნენ წყალიო რაღაცა და მე აქედან ბოთლით ჩაბუგდნენ, მე ფანჯრიდან წყალი. ხო და რა ვიცი, ზოგი დარბოდა, ზოგი რასაკეთებდა, ზოგი რას და რა ვიცი ხა. დაახლოებით რამდენი ადამიანი იყო შეკვეთილი? ბევრი, 15-ნი, 20-ნი, 15-დან 20-მდე. ახალგაზრდები იყვნენ სულ? კი, ახალგაზრდები, 20 წლამდე ბიჭები სულ. ჩხუბები ხშირია ხოლმე აქ სამწუხაროდ ხშირია. და მე მგონი არა მარტო აქ ნებისმიერ რესტორანთან. ხშირად არის ხოლმე. კი, ხშირად არის დაპირისპირება. დღეს პოლიციაში იმყოფებოდა იმ დაზარალებულის ადვოკატი, რომელსაც გამოძიების ინფორმაციით ფიზიკური დაზიანებები გიორგი კანდელაკის შვილმა თარაშ კანდელაკმა მიაყენა. თამარ თედლიაშვილის საქმის გამომძიებელს შეხვდა და მიმდინარე საგამოძიებო მოქმედებებს გაეცნო. ამ ეტაპზე გამოძიების მიმართ რაიმე უნდობლობის გამოთქმის საფუძველი არ გვაქვს. მიმდინარეობს შემდგომი საგამოძიებო მოქმედებები. დაკავებულს ამ ეტაპზე ბრალი არ აქვს წარდგენილი და ჩვენ დაველოდებით შემდგომ ნაბიჯებს გამოძიების და ოჯახისთვის რა თქმა უნდა ყველაზე უმთავრესი დღეს არის ერეკლეს ჯანმრთელობის მდგომარეობა. პირველი განცხადება გააკეთეს ნაცემი მოზარდის ოჯახში. ერეკლე თედლიაშვილის დედა საქმის ობიექტურ გამოძიებას ითხოვს. მათ ახლა ერთადერთი ინტერესი აქვს და ეს მათი შვილის გადარჩენას უკავშირდება. მე სხვა არაფერი არ მაინტერესებს. არც კანდელაკი, არც მანდელაკი არავინ. და არც მე არც სასამართლოშიც მაინტერესებს გადადგენილება არც ესე. მე ერთი მაინტერესებს ჩემი შვილი გადარჩეს. უწინარი შვილი მყავს. უნიჭიერისი. მეტი რა გიქნა. ჩემი შვილი გადამიჩინოს უძარდა მეტი არაფერი არ გიქნა. განზრახ მძიმე დაზიანების ბრალდებით სამართალდამცველებმა 22 წლის თარაშ კანდელაკი დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით სწორედ ყოფილი მოკრივის გიორგი კანდელაკის შვილი გაუსწორდა ფიზიკურად 18 წლის ახალგაზრდას. საკითხზე კომენტარს არ აკეთებენ კანდელაკების ოჯახში. არაფერს არ აკეთებდნენ, გეუბნებით ინტერვიუს არ ვიძლევით მე. გორში რესტორან ჟოზეფში 18 წლის ახალგაზრდას სემეს. დღეს მისი მდგომარეობა კიდევ უფრო დამძიმდა. ის თბილისშია გადაყვანილი და რეანიმაციაში მკურნალობს. მომხდარზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 117 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს, რაც ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებას გულისხმობს. ერთი პირი დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებული ერთ-ერთ საცხოვრებელ ბინაში ფარულად შევიდა და ძვირფასეულობისა და საყოფაცხოვრებო ნივთების მოპარვას ცდილობდა. ის სწორედ იმ დროს დააკავეს, როდესაც ნაკურდალ ნივთებს ავტომანქანაში დებდა. დანაშაული 4-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.
მთავრობის მიერ სოფლის მეურნეობისთვის გათვალისწინებული შეღავათები, ანტიკრიზისული ბიუჯეტი, შიდა ტურიზმი, COVID-19-ის შედეგად ქვეყანაში შექმნილი ეკონომიკური მდგომარეობა. ეს ის ძირითადი საკითხებია, რაზეც ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ნიქოში ადგილობრივ ფერმერებთან გამართულ შეხვედრაზე ისაუბრა. შეხვედრის დასრულების შემდეგ გიორგი გახარიამ მედიის კითხვებსაც უპასუხა მთავრობის მეთაურის შიდა ქართლში ვიზიტის დეტალებით. ანა კოსტანაშვილი შემოგვიერთდება. დიახირმა, როგორც უკვე აღნიშნეს, საქართველოს პრემიერ-მინისტრი დღეს გორის მუნიციპალიტეტში საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფელ ნიქოში იმყოფებოდა. იქამდე ვიდრე გიორგი გახარიას ვიზიტის მთავარ თემაზე ვისაუბრებდეთ. გეტყვით, რომ შეხვედრის დასრულების შემდეგ გიორგი გახარიას ჟურნალისტების მწვავე კითხვებზე პასუხის გაცემა მოუწია. გიორგი გახარიამ აშშ-ს ელჩის პროკურატურაში ვიზიტზე წინასაარჩევნო ქართული ოცნების პოლიტიკურ სიის შედგენის პრინციპზე და გავრილოვის ღამის 1 წლის თავზე პარლამენტთან აქციის გამართვის უფლების გაცემაზე გააკეთა კომენტარი, რომელიც ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ. შეიძლება სხვა თემებზე გამართონ აქცია. როგორც ვიცით, მოგმართეს უკვე თხოვნით, რომ ყველანაირი წესების დაცვით 20 ივნისს მათ გამართონ რუსთაველის გამზირზე აქცია. მისცემს თუ არა ხელისუფლება ამ ადამიანებს კონსტიტუციური უფლების გამოყენებას? საქართველოში გამოხატვის თავისუფლება არის დაცული სრულად, განსაკუთრებით როგორც მიბრძანეთ, წესების დაცვით თუ იქნება ეს ყველაფერი, არავის არ მოუვა აზრად რაღაც ექსტრემალური ნაბიჯების გადადგმა, რა თქმა უნდა, გამოხატვის თავისუფლება ქვეყანაში არის გარანტირებული. ამერიკის ელჩი იყო მისული პროკურატურაში, ეს არის ერთგვარი გაფრთხილება ამერიკის მხრიდან. რატომ გახდა საჭირო პარტნიორს ასეთი გარკვეული გაფრთხილება მისცეს? თქვენ გაქვთ ფუნქცია ამერიკის ელჩის ქმედებების, ნაბიჯების ან ვიზიტების თარგმნის, ან ვინ გითხრათ, რომ ეს გაფრთხილება იყო? თავს რატომ იქნევთ? ეს შეფასდა პოლიტიკურ. შეხედეთ, პოლიტიკური სპექტრი სამწუხაროდ არჩევნებიდან გამომდინარე დღეს არის ძალიან ტოქსიკური. უბრალოდ დღეს რო მედიას რო გადაავლოთ თვალი, შინაარსობრივ პოლიტიკურ ნიუს ვერ ნახავთ. არის მხოლოდ და მხოლოდ პროპაგანდა, რომელიც კიდევ ამასთან ერთად fake news-ებზე არის დაყრდნობილი და ეს სამწუხაროა. სამწუხაროდ ამას ჩვენ ყველა უნდა მივეჩვიოთ. ეხლა არჩევნებამდე როგორ ჩანს და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ნაბიჯ ჩვენი პოლიტიკური კულტურა, მედია კულტურას ნელ-ნელა უნდა ავიმართოთ. კაროჩე ყველაფერი შესაძლებელია, ან ყველაფერი არ არის შესაძლებელი. ნუ ვჩქარობთ, ხალხნა, ნუ ვჩქარობთ. ჯერ ჩვენ გვაქვს კონკრეტული ამოცანები, ხო? ეს არის პანდემია, ეპიდემია, ეკონომიკური კრიზისი. ეხლა საერთო წარმოდგენა არ მაქვს და არც მიფიქრია ამ სიაზე. არა, ჯერ ადრეა. არ არის ამაზე. არანაირი კონსულტაციები, რა დროს კონსულტაციებია? ჩვენ დღეს იმდენი მიმდინარე საკითხები საოპერაციო დონეზე გვაქვს გასაკეთებელი, საერთოდ არც მიფიქრია ამაზე. პრემიერი სოფელ ნიქოში ფერმერებს შეხვდა. გიორგი გახარია მათ ეკონომიკურ ანტიკრიზისული გეგმა გააცნოდა. იმ შეღავათებზე გაამახვილა ყურადღება, რითაც ისინი ისარგებლებდნენ. პრემიერის თქმით, სოფლის მეურნეობა არის დარგი, რომლის დახმარება აუცილებელია. ჩვენ აქ ძირითადად საუბარი ქონდა ფერმერებთან, შეხვედრა ქონდა ფერმერებთან, დღეს გავატარებთ შიდა ქართლში და ამ რეგიონში რა თქმა უნდა გლეხს და ფერმერს ჭირდება განსაკუთრებული დახმარება. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ის ინიციატივები, რომლებიც ამ ხალხს აქვს და ახალგაზრდებს განსაკუთრებით, მაქსიმალურად იყოს ათვისებული. მათ ჰქონდათ გარკვეული შემოთავაზებები, შენიშვნები იმ პროგრამებთან დაკავშირებით, რომლებიც ჩვენ ახლა ანტიკრიზისულ გეგმაში ჩავდეთ. ნაწილობრივ ამას ყველაფერს გავითვალისწინებთ, რაც მოსწრებადია და ყველაფერი იქნება კარგად. გიორგი გახარიამ ფერმერებთან შეხვედრისას პანდემიის პირობებში ქვეყანაში შექმნილ ეკონომიკურ მდგომარეობაზე ისაუბრა. როგორც პრემიერი ამბობს, ეს მის წუწუნი, რომ ქვეყანაში ტურისტი არ შემოდის, რაც მისთვის მიუღებელია. გახარიას თქმით, ვისაც საქმის კეთება უნდა, ის ისედაც მოახერხებს. პრემიერმა კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ საქართველოს მოქალაქეები მხოლოდ ქვეყნის შიგნით მოგზაურობას შეძლებენ. საკმაოდ მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. ამ სფეროში დასაქმებული უამრავი ადამიანი მოლოდინის რეჟიმშია. 1 ივლისიდან რა იქნება საქართველოში ამ მიმართულებით? ივლისიდან თუ ივნისიდან? ივლისიდან. ესე იგი, რა გზის გავლა მოუწევთ აქ ჩამოსულ? ესე იგი, მოდით ასე შევთანხმდეთ. ესე იგი, ჩვენ 100-ჯერ თქვით და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ამ კრიზისის ყველაზე დიდი პრობლემა და გამოწვევა არის არაპროგნოზირებადობა. ჩვენ ფაქტობრივად სამუშაო დონეზე ყველაფერი გვაქვს მზად. საქართველოს თავის მხრივ ყველაფრისთვის არის მზად. იმისთვის, რომ მიიღოს ოღონდ, რა თქმა უნდა, მწვანე რეგიონებიდან, როგორც ჩვენ ვართ, ხო? ჩვენ ვართ კოვიდისგან სუფთა ქვეყანა. იმიტომ რომ
ვისწავლეთ და ვმართავთ ინფექციის განვითარებას, ვისწავლეთ მისი მკურნალობა, მისი გავრცელების რისკების შეფასება და აქ ჩვენ ერთ-ერთი საუკეთესო შედეგები გვაქვს. პრემიერ-მინისტრმა იმ ანტიკრიზისულ გეგმაზე ისაუბრა, რომელიც პანდემიით დაზარალებულების დასახმარებლად შეიქმნა. გახარიას შეფასებით ანტიკრიზისული ბიუჯეტის პროექტი სერიოზული სისტემური ნამუშევარია, რომელზეც მთავრობა პარტნიორებთან ერთად მუშაობს. პრემიერის თქმით, ბიუჯეტში გათვალისწინებულია პანდემიის მეორე ტალღის შესაძლებლობა. პრემიერმა ქვეყანაში კორონავირუსის მეორე ტალღასთან გასამკლავებელი საჭირო მეთოდებზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ ქვეყანას მოსამზადებლად 4-5 თვე აქვს. ანტიკრიზისული ბიუჯეტის ახალი ვერსია, რომელიც შეიტანა მთავრობამ, არაფერი არ დაურღვევია რეგლამენტის შესაბამისად. ზუსტად საათების მიხედვით იყო ყველაფერი გაკეთებული. არის უკიდურესად სერიოზული სისტემური ნამუშევარი, რომელზეც ჩვენ მუშაობდით ჩვენს პარტნიორებთან ერთად. თითოეული პარამეტრი არის ზუსტად გაზომილი და დადგენილი. გარდა ამისა, ეს ბიუჯეტი ითვალისწინებს ბევრ ისეთ რაღაცას, როგორიც არის მაგალითად მეორე ტალღის შესაძლებლობა. ჩვენ ხო არ უნდა დავაყენოთ ჩვენი თავი და სახელმწიფო იმ მდგომარეობაში, რომ თუ მაგალითად ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა შემოდგომისას გაუარეს და კიდევ ერთი მესამე დაკორექტირებული ბიუჯეტი შევიტანოთ. ამიტომ ამ ბიუჯეტზე მუშაობა არ იყო მარტივი, მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ფინანსთა სამინისტროსაც, ეროვნულ ბანკსაც და მთავრობის ადმინისტრაციის ეკონომიკურ გუნდსაც, იმიტომ რომ ერთ-ერთი საუკეთესო ნამუშევარია, სისტემური ნამუშევარი კრიზისულ პირობებში, როგორ შეიძლებოდა აი ასეთი ბიუჯეტის წარდგენა. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გორის მუნიციპალიტეტში დილის 11 საათზე ჩავიდა და ადგილზე რამდენიმე საათი დაჰყო. შიდა ქართლის რეგიონმა მწვანე ზონის სტატუსი დაიბრუნა. კორონავირუსის ბოლო დადასტურებული შემთხვევის შემდეგ ის შესაბამისი პერიოდი გავიდა, რამაც რეგიონს აღნიშნული სტატუსი მიანიჭა. შეიძლება ითქვას, რომ ქარელში, კასპში, ხაშურსა და გორში ეპიდვითარება სტაბილურია. თემაზე დღეს შოთიკო სადაღაშვილი მუშაობდა, ის ახლა ღია ეთერში შემოგვიერთდება. საღამომშვიდობის სირმა მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. შიდა ქართლის რეგიონმა მწვანე ზონის სტატუსი დაიბრუნა. ეს კი მას შემდეგ, რაც კორონავირუსის ბოლო დადასტურებული შემთხვევიდან 2 საინკუბაციო პერიოდი გავიდა. მწვანე ზონის სტატუსის დაბრუნება ეს ნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში არსებული პანდემიის ფონზე ჩვენს რეგიონში გადაადგილება ამ ეტაპზე სრულიად უსაფრთხოა. რაც შეეხება ზოგად ვითარებას, როგორც შიდა ქართლის ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი ეკა ქორჩაშვილი ამბობს, ხაშურსა და კასპში ამ ეტაპზე არც ერთი ადამიანი თვითიზოლაციაში არ იმყოფება. ეპიდემიოლოგიური კუთხით სტაბილური სიტუაცია სიმშვიდეა მთელ შიდა ქართლში. გაგზავნილი ნიმუშებიდან ყველა უარყოფითი ნიმუშები მოდის პასუხები, რაც გავაგზავნეთ, რაც შეეხება მწვანე სტატუსს, ასეთი ის არის თუ ბოლო დადასტურებული შემთხვევიდან გასულია 2 საინკუბაციო პერიოდი და არა გვაქვს ახალი დადასტურებული შემთხვევა, მწვანე ზონად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის შიდა ქართლი. თვითიზოლაციაში აღარავინ აღარ არის, არც კასპში, არც ხაშურში. კიდევ ერთი კარგი ამბავი არის ის, რომ შიდა ქართლის მასშტაბით არის ერთი მუნიციპალიტეტი, სადაც კორონავირუსის პანდემიის დროს COVID-19 შემთხვევები საერთოდ არ დადასტურებულა. ქარელის ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ვითარება დღესაც უსვლელია და თვითიზოლაციაშიც არავინ იმყოფება. რაც შეეხება გორს, მარიამ გიუნაშვილი განმარტავს, რომ გუშინ გამოკვლეული 20 პაციენტიდან ვირუსი არც ერთ მათგანს დაუდასტურდა. ხოლო რაც შეეხება თვითიზოლაციაში მყოფ პირთა რაოდენობას, ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი განმარტავს, რომ რეკომენდაცია სულ 6 ადამიანს ჰქონდა მიცემული, საიდანაც 4 პიროვნებას კორონავირუსი არ დაუდასტურდა და შესაბამისად მათ თვითიზოლაციაში ყოფნის რეკომენდაცია ეხსნებათ. რაც შეეხება 2 მოქალაქეს, რომლებიც საზღვარგარეთიდან დაბრუნდნენ, ისინი კვლავ ეპიდემიოლოგების დაკვირვების ქვეშ რჩებიან. ახალი შემთხვევა კი არა და ჩვენ ძველიც არ გქონია მოგხსენებათ, ქარელი მწვანე ზონაშია. დღემდე ინარჩუნებს რისკ ჯგუფების შემოწმება 14 წლის მერე მთელი საქართველოს მასშტაბით და მათ შორის ქარელის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზეც ხორციელდება. საბედნიეროდ გვაქვს უარყოფითი პასუხები. თვითიზოლაციაში ამჟამად არავინ არ გვაქვს. არ გვაქვს დადებითი ასეთი და 6 ყავს იზოლაციაში ამჟამად. ხვალიდან გროლება 2. ტესტირება ჩაუტარეთ იზოლაციაში მყოფ პირებს და 10 დადებითი არ არის. დღეს პასუხები მოვიდა. ხვალიდან ეს 4 პიროვნება
იქნება უკვე გასული იზოლაციიდან. საზღვარგარეთიდან არია შემსულები და იმიტომ არიან თვითიზოლაციაში. კი. გუშინ 20 ტესტი გავგზავნეს და 20-ვე უარყოფითი იყო. რისკ ჯგუფები არიან ეს 20 ადამიანი? მედიცინის მუშაკები და პლუს თვითიზოლაციაში მყოფი პირები. დღევანდელი დღის მონაცემებით საქართველოში კორონავირუსი სულ 822 ადამიანს დაუდასტურდა, აქედან 690 უკვე გამოჯამრთელდა. ბოლო მონაცემებით საქართველოში კორონავირუსთან ერთად თანხლები დაავადებებით 13 პაციენტია გარდაცვლილი, ხოლო ამ ეტაპზე COVID ცენტრებში 119 პაციენტი მკურნალობს. კორონა პანდემიის გამო გორის მუნიციპალიტეტში საზაფხულო ბანაკები აღარ გაიხსნება. წელს პირველად აღნიშნული სერვისით ადგილობრივი ახალგაზრდები ვეღარ ისარგებლებენ, ამის შესახებ გორის მუნიციპალიტეტის მერიაში განაცხადეს. უწყების ახალგაზრდული განყოფილების ხელმძღვანელი ამბობს, რომ ამ ეტაპზე ისინი მუშაობას სხვა მიმართულებით აგრძელებენ, რადგან ახალგაზრდები აქტივობების გარეშე არ დარჩნენ. საზაფხულო ბანაკები სოციალურად დაუცველი მრავალშვილიანი დევნილი ოჯახებისა და ოკუპირებული ტერიტორიების მოსაზღვრე სოფლებში მცხოვრები ახალგაზრდები ბისთვის მიმდინარეობდა ბანაკში მოზარდები სპორტული, კულტურული და შემეცნებითი ღონისძიებებით დატვირთულ ერთ კვირას ატარებდნენ. სამწუხაროდ ესეთი სიტუაციაა, რომ ამ ეტაპზე შეუძლებელია ნებისმიერი სახის აქტივობის განხორციელება, რომელიც რისკს შეუქმნის ჩვენს ახალგაზრდებს. ისე ჩვენ ახალგაზრდული განყოფილება ვართ კონკრეტულად ჩართული სხვადასხვა პროექტებში ახალგაზრდების ჩართულობასთან დაკავშირებით. ანუ ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალური ჩართულობა გავზარდოთ როგორც ადგილობრივი ორგანიზაციების, ისე საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ დაგეგმილ ღონისძიებებში. ეს ხდება, რა თქმა უნდა, დისტანციური საშუალებით. ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება მეტი აქტივობაში იყვნენ ჩართული ახალგაზრდები, სხვადასხვა მიმართულებით, რა თქმა უნდა, მათი ინტერესებიდან გამომდინარე. ახლა კი ვნახოთ დღის ახალი ამბები რეგიონის ფარგლებს მიღმა. ეთერს თბილისის სტუდიას ვუთმობთ. ისრაელიდან ტურისტების მიღების თარიღი გადავადდა, მიზეზად საქართველოს მთავრობაში აღნიშნულ ქვეყანაში ეპიდსიტუაციის გაუარესება დასახელდა. ჩვენ მაგალითად საუბრობთ ძალიან აქტიურად ისრაელთან და პრაქტიკულად უკვე შეთანხმებულები ვიყავით 1 ივლისიდან ურთიერთგახსნაზე ჩვენი ბაზრების ერთმანეთისთვის, მაგრამ ახლა უეცრად დამძიმდა იქ საკმაოდ ვითარება, იცით გაკეთდა იქ ოფიციალური პირების განცხადებები და მკაცრდება იქ რეგულაციები ქვეყნის შიგნით, აქედან გამომდინარე ჩვენ უფრო ყურადღებით ვაკვირდებით, ხომ არ გადაიხედება გეგმები ამ თვალსაზრისით ორ მხრივად. ასევე ვაგრძელებთ ისე აქტიურად მუშაობას ევროკავშირის რიგ სახელმწიფოსთან. საქართველოში ისრაელის ელჩი რანგიდორი ადასტურებს აღნიშნულ ინფორმაციას, თუმცა გვეუბნება, რომ ვითარება აბსოლუტურად კონტროლირებადია და COVID-19-ის გავრცელების არეალები ცნობილი. ის ასევე ამბობს, რომ დადასტურებული შემთხვევების გაზრდილი მაჩვენებელი ნაწილობრივ გააქტიურებულ ტესტირებას უკავშირდება. მისი ინფორმაციით ისრაელში ყოველდღიურად 15,000-მდე ტესტირება კეთდება. ჰქონდა გადაწყვეტილი პირველი სატესტო ჯგუფი საქართველოში ივნისის შუა რიცხვებში ჩამოსულიყო, თუმცა ისრაელში ეპიდსიტუაციის გაუარესების გამო გადაწყვეტილება ივლისის დასაწყისისთვის გადავავადეთ. დავაკვირდებით, უახლოეს დღეებში როგორ განვითარდება ვითარება. თუ ყველაფერი ისე იქნება, როგორი პროგნოზებიც გვაქვს და სიტუაცია გაკონტროლდება, რადგანაც გავრცელების არეალი ზუსტად ცნობილია, ვერ ვხედავ მიზეზს, რომ ასე არ მოხდეს. ვითარება სრულად ექვემდებარება კონტროლს და ჩვენ გამოვრიცხავთ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას. 1 ივნისის შემდეგ ისრაელში ოფიციალური მონაცემებით 1097 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. მაისში კი, როცა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ქვეყნიდან ტურისტების მიღება დაანონსა, ოფიციალურად ეპიდსიტუაცია უმჯობესი იყო. 20 მაისიდან 30 მაისის ინტერვალში იქ მხოლოდ 345 ახალი შემთხვევა დადასტურდა. 10 ივნისის ოფიციალური მონაცემებით ისრაელში კორონავირუსით ინფიცირების 18268 შემთხვევაა, მათგან გამოჯამრთელდა 15168, გარდაცვლილია 299 ადამიანი. 15 ივნისიდან მატარებლით მგზავრობა მხოლოდ დღისით იქნება შესაძლებელი. ამის რეისები ჯერჯერობით კვლავ გაუქმებული იქნება. სარკინიგზო სამგზავრო მიმოსვლა კი ბათუმის, ოზურგეთის, ფოთის, ზუგდიდისა და ქუთაისის მიმართულებით შესრულდება. რკინიგზის წარმომადგენლის თქმით, არ გაზრდილა მგზავრობის საფასური. მატარებელში არ იმოქმედებს შეზღუდვა მგზავრთა განაწილებაზე. მგზავრები ვაგონში ჩვეულებრივ ერთმანეთის გვერდ-გვერდ დასხდებიან და მგზავრობისას პირბადის მოხსნის უფლება არ ექნებათ.
მატარებელში ასვლამდე მგზავრი ვალდებული იქნება გაიაროს თერმოსკრინინგი, დეზობარიერი, აუცილებელია ხელების სადეზინფექციო ხსნარით დამუშავებაც. საქართველოს რკინიგზის განცხადებით ხელის დისპენსერები ყველა ვაგონში უკვე დამონტაჟებულია. საქართველოში რკინიგზით მგზავრთა გადაყვანა 2 თვეზე მეტია შეჩერებულია. მიმოსვლა სხვა სატრანსპორტო საშუალებებით 8 ივნისიდან განახლდა. Almost 40% სასტუმროს არ აქვს რესურსი და მოუწევს სასტუმროს დაკეტვა. ბელა აპრესიანი BFG ჰოსპიტალეთის წარმომადგენელია. ის სასტუმრო ინდუსტრიაში თითქმის 10 წელია მოღვაწეობს. პანდემიით სფეროსთვის მიყენებულ ზიანს კარგად იცნობს და შესაბამისად ვარაუდობს, რომ მცირე ზომის სასტუმროებისთვის გამოწვევა რთულად დაძლევადი იქნება. სასტუმრო თეკლა პალასის მაგალითზე ამბობს, რომ შიდა ტურიზმზე გათვლა ბიზნესისთვის მომგებიანი ვერ იქნება, ხოლო საერთაშორისო ჯავშნები პრაქტიკულად არ არის. დღესდღეობით სასტუმროს ბიზნესი პარალიზებულია, 90% ჯავშნების გაუქმებულია და მებატონები არ იციან რა ელოდებათ მომავალში. ჩვენ გველოდება მომსახურების საფასურის გაზრდა, რადგან ახალი რეკომენდებული სტანდარტების დანერგვისთვის გვესაჭიროება დამატებით ინვესტიციები და რესურსები. სამწუხაროდ 40% სასტუმროს არ აქვს ეს რესურსი და მოუწევს დაკეტოს. არც უღირთ, იმიტომ რომ რესურსებიდან გამომდინარე ფიზიკურად დანერგვავს და ახალ სტანდარტებს და რეორგანიზაციას ვერ გააკეთებს. სასტუმროს შიდა ტერიტორიაზე პირბადით გადაადგილება, ზედაპირების დეზინფექცია არანაკლებ 3ჯერ დღეში, 2 მეტრიანი დისტანციის დაცვა, ოთახების 4 საათიანი განიავება, ელექტრონული მენიუების გამოყენება, აუზებში წყლის გამოცვლა არანაკლებ 24 საათში ერთხელ. პანდემიის გამო დახურულ სასტუმროებს საქმიანობის განახლების სურვილის შემთხვევაში ამ წესების დაცვა მოუწევთ. მიუხედავად იმისა, რომ სასტუმროებს წესების დაცვით მუშაობის განახლების შესაძლებლობა 8 ივნისიდან აქვთ, დღეს თბილისში ჩვენ მიერ ნანახი სასტუმროების დიდი ნაწილი გახსნილი ჯერ კიდევ არ არის. 15 ივნისიდან თელავში მდებარე სასტუმროს გახსნას გეგმავს მარიამ გერმანიშვილი. საოჯახო ტიპის სასტუმროს მფლობელის თქმით, კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის შემუშავებული წესების დაცვა დამატებით ფინანსებს მოითხოვს, რომლის მოგვარებაც თითქმის 2 თვიანი იძულებითი გაჩერების შემდეგ რთულია. პატარა ტიპის სასტუმროსთვის, როგორც მაგალითად მე მაქვს, არის ძალიან რთული. იმიტომ რომ მithumedes 2 თვე თვითონ გაჩერებული ხოდა ქვეყანაშიც იყო ისეთი სიტუაცია, რომ ფიზიკურად ვერ იმუშავებდი, შემოსავალიც ესე არ მქონია არცაიდან და ძალიან რთულია, რომ 2 თვის მერე ეს რეგულაციები დაიცვა. ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. ცდება იმ ბიუჯეტს, რაც თქვათ შეიძლება მესასტუმროში შემომივიდეს 1 თვეში. მთავრობის მიერ შემუშავებული წესებით სასტუმრომ ამოქმედებამდე ჯანდაცვის სამინისტროს გვერდზე რეგისტრაცია უნდა გაიაროს, რის შემდეგაც შემუშავებული ნორმების შესრულების შრომის ინსპექცია ადგილზე შეამოწმებს. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც რეგისტრაციის მიუხედავად ობიექტების შეამოწმება გვიანდება. ასეთ შემთხვევაზე გვესაუბრება მარიამ გერმანიშვილი. თავის მხრივ რეგისტრაციისა და გააქტიურებისკენ მოუწოდებს სასტუმროების მფლობელებს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი. გრძელდება სასტუმროების რეგისტრაცია, ჩვენ რა თქმა უნდა მოუწოდებთ კიდევ უფრო მეტ სასტუმროს, რომ გააქტიურდნენ და წარმოაჩინონ თავიანთი თავი, როგორც მოქმედი განთავსების ობიექტი, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ იცით, ყველა შევიდა ცვლილება, რაც გულისხმობს იმას, რომ სასტუმრო ჯერ უნდა შემოწმდეს, დააკმაყოფილოს ყველა ის სტანდარტი, რომელიც დაფიქსირებულია COVID-19-თან ბრძოლის წინააღმდეგ რეგულირებული დოკუმენტის ფარგლებში, მიიღოს ნებართვა და მხოლოდ ამის შემდეგ ექნება განთავსების ობიექტს იმის საშუალება, რომ უმასპინძლოს შიდა თუ საერთაშორისო მოგზაურს. ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ჩვენთვის მოწოდებული ინფორმაციით 9 ივნისის მონაცემებით ეკონომიკური საქმიანობის აღდგენის მოთხოვნით ჯანდაცვის სამინისტროში დარეგისტრირებულია 574 სასტუმრო. დაიგეგმა 419 სასტუმროს შემოწმება. აქედან მოთხოვნები დააკმაყოფილა 79, ვერ დააკმაყოფილა 97-მა. 253 სასტუმროს კი დაუკავშირდნენ შრომის ინსპექციის წარმომადგენლები, თუმცა იმ მიზეზით, რომ არ იყვნენ მზად, გადაავადეს შემოწმების თარიღი. ხოლო კითხვაზე თუ რა დროა გათვალისწინებული ობიექტის რეგისტრაციიდან შემოწმების დაწყებამდე, გვიპასუხეს, რომ სტატისტიკურად განსაზღვრული დრო არ არის გაწერილი. საქართველოში შიდა ტურიზმის ამოქმედება 15 ივნისიდან, საერთაშორისო ფრენების აღდგენა კი 1 ივლისიდან იგეგმება.
დეზინფორმაცია, ქართული მედია და სოციალური ქსელები ბოლო პერიოდში ყალბი ინფორმაციის გავრცელების არაერთი შემთხვევა გამოვლინდა. Როგორ უნდა ამოვიცნოთ რიგითმა მოქალაქეებმა არასწორი ინფორმაცია. თემაზე სასაუბროდ მაკა კოჭლამაზაშვილი მედიის განვითარების ფონდის მკვლევარ მაიკო რატიანთან ერთად შემოგვიერთდება. დიახირმა ჩვენი სტუმარია მედიის განვითარების ფონდის მკვლევარი მაიკო რატიანი, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ თემაზე დეზინფორმაცია და ყალბი ახალი ამბები პანდემიის პირობებში. მოგესალმები მაიკო, პირველ რიგში რომ შევაფასოთ, რა არის დეზინფორმაცია და რამდენად მწვავედ დგას ეს საკითხი საქართველოში? კი ბატონო, დეზინფორმაცია არის ერთგვარად ყალბი ამბავი, ანუ ეს არის გამოგონილი ინფორმაცია, რომელიც ზოგჯერ შეიძლება ეყნობოდეს რაღაცა კონკრეტულ ფაქტებს, ოღონდ ეს იყოს არასწორად ინტერპრეტირებული, ზოგჯერ შესაძლოა არანაირ ფაქტებს არ ეყნობოდეს, იყოს აბსოლუტურად გამოგონილი და კონსპირაცია. საკმაოდ მწვავედ დგას დეზინფორმაციის პრობლემა საქართველოში დღესდღეობით სამწუხაროდ და ეს შეიძლება იყოს რუსული ინფორმაციული ომის ნაწილიც, ანუ ზოგჯერ არის ხოლმე ეს პირდაპირ რუსული პროპაგანდა და არის სხვა fake news-ებიც, რომელიც შესაძლოა რუსული პროპაგანდის ნაწილი არ არის, კონდეს კომერციული ინტერესი და ასე შემდეგ. მაიკო, კონკრეტულად ვინ და რატომ ავრცელებს ყალბ-ახალ ამბებს? ვის ინტერესებში შეიძლება ეს შედიოდეს? იცით, სხვადასხვა ჯგუფები ავრცელებენ ძირითადად ამ fake news-ებს. ანუ ყოველთვის იდგა დეზინფორმაციის პრობლემა, ხა ჩვენთან უკვე წლებია ეს პრობლემა დგას, თუმცა პანდემიის პირობებში შეიძლება ითქვას, რომ სრულიად ახალ რეალობაში აღმოჩნდით. ძალიან მომატებულია თვითონ fake news-ების რაოდენობა, ანუ სხვა არც ერთ თემაზე, არც ერთ კონკრეტულ თემაზე არასდროს არ ყოფილა ამდენი fake news-ი, რამდენიც შეეხებოდა COVID-19, შეიძლება ითქვას, რომ თებერვლიდან მოყოლებული ფაქტობრივად ყოველი მეორე fake news-ი ეხებოდა COVID-19-ს. ძალიან რთული რეალობის წინაშე აღმოჩნდეთ, რადგანაც ძველი დეზინფორმაციები არ შეჩერებულა და ამ ძველ დეზინფორმაციებს კიდე ზემოდან დაემატა ეს ახალი ყალბი ამბები, რომელიც ეხებოდა COVID-19-ს. უმეტეს თავიდან თვითონ კორონავირუსის შესახებაც არ ჰქონდა საზოგადოებას ინფორმაცია, ხოლმე მეტნაკლებად მაინც ვიცით, რა წარმოადგენს ეს ვირუსი, როგორ ჩალდება, როგორ დავიცვათ მისგან თავი, თუმცა თავიდან ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ ჰქონდა, შესაბამისად უფრო მარტივად დასაჯერებელი იყო ეს ყალბი ამბები ადამიანებისთვის, რაც ვრცელდებოდა. ახლა ვერ ვიტყვი, რომ დაიწია დეზინფორმაციის რაოდენობა, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ აი ახალი ტიპის fake news-ები უფრო ნაკლებად ვრცელდება, ალბათ ფანტაზიასაც აქვს ახალ რაღაც ლიმიტი და ძირითადად ბოლო პერიოდში, რასაც ვხვდებით, არის ძველი fake news-ების განმეორება ძირითადად. დიახ, გასაგებია. გავრცელებული ყალბი ინფორმაცია ხშირ შემთხვევაში მიზანმიმართულია და ვინმეს ინტერესებს ემსახურება თუ უბრალოდ არაინფორმირებულობის შედეგია. კი ბატონო, როგორც წეღან ვახსენე, ანუ სხვადასხვა ჯგუფები ავრცელებენ დეზინფორმაციას და შესაბამისად მათ აქვს ახლა სხვადასხვა ინტერესებიც. ის fake news-ები, რაც არის რუსული პროპაგანდის ნაწილი, მაგაც აქვს მიზანმიმართული ინტერესი, მაგალითისთვის ეს შეიძლება იყოს ნიჰილიზმის გაღვივება, უნდობლობის გაღვივება, საერთაშორისო ორგანიზაციების მიმართ, იქნება ეს ევროკავშირი თუ ნატო, და ასევე უნდობლობის შიშის და პანიკის დათესვა, ეს არის რუსული პროპაგანდა. წელი და იყო ყოველთვის და არის უკვე მეორე ჯგუფები, რომლებსაც შესაძლოა ჰქონდეს კომერციული ინტერესი. აი ხშირად ხდება ხოლმე COVID-19-თან დაკავშირებით fake news-ები, ეგრეთ წოდებულ clickbait საიტებზე. საკმაოდ მარტივი ამოსაცნობია სხვადასხვის ესეთი clickbait საიტები, რადგან ძირითადად აქვთ ყვითელი სათაურები და ამით ცდილობენ მკითხველის მიზიდვას. ისინი აგროვებენ და ნახვების რაოდენობას და ნახვების რაოდენობის მიხედვით შემდეგ თანხას გამოიმუშავებენ. ეს არის კონკრეტულად მათი კომერციული ინტერესი, რაც რასაკვირველია რუსული პროპაგანდისგან განსხვავდება. მაიკო, როგორ აისახება ყალბი ახალი ამბები საზოგადოებაზე და რა შედეგამდე მივყავართ ამას? იცით, ახლა COVID-19-თან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, რომ ესეთი ორი ტიპის fake news-ები ვრცელდებოდა, რომ შესაძლოა fake news-ი იყოს სრულიად უწყინარი
მაგალითად ეხა ჯეკი ჩანს ან ჩაკ ნორის აქვს თუ არა კორონავირუსი, ეხა ეს დიდ საფრთხეს არ წარმოადგენს საზოგადოების ღამის დაჯერება, თუმცა არის საკმაოდ საფრთხის შემცველი ყალბი ამბებით, რომელიც ეხებოდა მაგალითად 5G-სა და კორონავირუსის კავშირს, ასევე იმ მტკიცებას თითქოს Microsoft-ის დამფუძნებელი Bill Gates-ი ჩვენს დაჩიკვას აპირებს, რაც მიკროჩიპების იმპლანტირებას, რაც არის სრულიად აბსურდული კონსპირაციის თეორია, რაც არაფერს არ ეყრდნობა. ასევე სამწუხაროდ ხშირად ვრცელდებოდა ცრუმკურნალობების მეთოდები და სოციალური ქსელების საშუალებით, თუმცა ხშირად სხვადასხვა ქართული ონლაინ საშუალებებით ტირაჟირებდნენ ხოლმე ამ ცრუმკურნალობის მეთოდებს, რაც არის საკმაოდ საფრთხის შემცველი, მაგალითისთვის ვრცელდებოდა თითქოს გამათეთრებელი სიცხის ან სხვა დეზინფექციის სითხეების მიღება, კლავდა კორონავირუსს, ასევე არყის შესუნთქვა და სხვა მსგავსი აბსურდული ინფორმაციები. ასევე სამწუხაროდ ზოგიერთი მედიის საშუალება ტირაჟირებდა რაღაც პრეპარატებს, რომელებიც თურმე კურნავს კორონავირუსს და რომლებსაც არანაირი გამოსა არ გაუვია სამეცნიერო წრეებში, რა თქმა უნდა, ეს არის საფრთხის შემცველი, რადგან თენდლაო დაიჯეროს ადამიანმა, ვთქვათ, მიიღოს ეს რჩევები, რაც მომავალში აუცილებლად შეუქმნის საფრთხეს მათ ჯანმრთელობას. კორონავირუსის დაწინაურებო პრეპარატი ამ ეტაპზე არ არსებობს. მიმდინარეობს კვლევა, ანუ არის შექმნილი ვაქცინა, რამდენიმე ვარიანტი, თუმცა ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს კვლევა, უნდა გაიაროს შესაბამისი ტესტირების ეტაპები. არავინ არ იცის, როდის გვექნება კორონავირუსის დაწინაურებო პრეპარატი. ამბობენ, რომ შეიძლება იყოს სექტემბერში, შეიძლება წლის ბოლოს, ან შეიძლება მომავალ წელსაც არ იყოს, ანუ ამაზე პასუხი ჯერჯერობით არ აქვს. შესაბამისად, იმის მტკიცება, რომ ვიღაცამ უკვე გამოიგონა პრეპარატი და შეგვიძლია ჩვენ უპირატესად მივიღოთ, არის ძალიან დამაზიანებელი. იარაღად რამდენად გამოიყენება ყალბი ინფორმაცია. შეიძლება რომელიმე პოლიტიკური და საკუთარი პიარისთვის და სიტყვაზე მოწინააღმდეგეებისთვის, ასე ვთქვათ, მოწინააღმდეგეების დისკრედიტაციისთვის ხშირად იყენებენ ხოლმე ყალბ-ამბებს, კი ბატონო, მაგრამ COVID-19-ზე ძირითადად რაც გითხარით, ფიქსირდებოდა კომერციული ინტერესი, ან ეს იყო რუსული პროპაგანდის ნაწილი, რომელიც ისახავდა უნდობლობის გაღვივებას. იყო ეს თუნდაც ბულგარის ლაბორატორიაზე, მითები ბულგარის ლაბორატორიაზე უკვე წლები ვრცელდება. უბრალოდ ოდნავ იცოლა ამ სახე, თუ ადრე ამბობდნენ, რომ ვრცელდებოდა ბულგარის ლაბორატორიიდან ღორის გრიპი ან ზიკას ვირუსი, სხვა საშიში დაავადებები. ახლა ამბობენ, რომ გამურებზე ატარებდნენ საშიში ცდებს და შესაძლოა ეს ყოფილიყო წინაპირობა კორონავირუსის, ასე ვთქვათ, გაპარვის ლაბორატორიიდან და სხვა საშიში პათოგენური დაავადებების. დიახ, რა ბერკეტები არსებობს იმისათვის, რომ ყალბი ახალი ამბების გავრცელება აღიკვეთოს? ჩემი აზრით, პირველი ბერკეტი, ყველაზე ეფექტური რაც შეიძლება იყოს, არის რომ ვებრძოლოთ ჩვენ თვითონ ვებრძოლოთ ყალბ ინფორმაციას. მაგიტომაც არის შექმნილი მითების დეტექტორი, რაც შეიძლება სწრაფად მოვიძიოთ ყალბი ამბები და უპასუხოთ მათ, გავაბათილოთ ეს ყალბი ამბები. ეს არის საუკეთესო ბრძოლის საშუალება. კიდე რა თქმა უნდა, განათლების და ცნობიერების ამაღლება. რაც შეეხება აკრძალვა რეგულაციები, რომ ახსენეთ, ეს ახლა სახელმწიფო დონეზე რთული არის ამის გაკეთება, რადგანაც შესაძლოა გამოხატვის თავისუფლებას დაუპირისპირდეთ. თუმცა, აი თვითონ Facebook-ი ხშირად ნიშნავს ხოლმე გარკვეულ ინფორმაციებს, მონიშნულია, რომ ეს არის ყალბი ინფორმაცია. იმ გვერდებს, აი ანტილიბერალ გვერდებს, რომლებიც ხშირად დეზინფორმაციას და პროპაგანდას ავრცელებენ, ბლოკავენ. და საკმაოდ აქტიურად არის ჩართული Facebook-იც დეზინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლაში. დაბოლოს მაიკო, რომ გითხრა, რა დამახასიათებელი ნიშნები აქვს დეზინფორმაციის შემცველ ახალ ამბებს, ან და ორგანიზაციებს, რომლებიც ასეთ ინფორმაციას ავრცელებენ. როგორ შეუძლია რიგით მოქალაქეს განასხვავოს ცრუ და ნამდვილი ინფორმაცია ერთმანეთისგან?
კი ბატონო. პირველ რიგში ალბათ უნდა გავითავისოთ ის ფაქტი, რომ ანუ ზოგჯერ გვაქვს ხოლმე ადამიანებს ეს კონკრეტული შეხედულებები გარკვეული საკითხების მიმართ და ესეც წინასწარ განწყობები და ზოგჯერ შეხვდება ხოლმე ინფორმაცია, რაც თანხმდრაშია ჩვენ წინასწარ განწყობებთან და გადამოწმების გარეშე მარტივად ვიჯერებთ. პირველ რიგში ეს უნდა გავითავისოთ, რომ პირველივე ინფორმაცია რაც შეხვდება არ უნდა გავიჯეროთ. უნდა მივაქციოთ ყურადღებას წყაროს აუცილებლად მინიმუმ 2 წყარო მაინც უნდა გავცალებდეს ამ ინფორმაციას, რომელიც უთითებს სხვადასხვა პირველწყაროს და არაერთმანეთს. იმიტომ რომ ხდება ხოლმე, რომ რამდენიმე ქართულ ონლაინ მედია საშუალებას ერთი და იგივე ინფორმაციის იდენტური ინფორმაცია გაუცლებია და ბოლოში პირველ წყაროდ ყველას მითითებული იქნება მხოლოდ ერთი წყარო. ამას უნდა მივაქციოთ აუცილებლად ყურადღება. ასევე უფრო სარწმუნო იქნება თუ ოფიციალური წყაროებიდან მოდის ინფორმაცია, იქნება ეს სამთავრობო ორგანიზაცია, თუ გარკვეული სამთავრობო უწყებები, ამის აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება. ასევე მე ვისაუბრე ეგრეთ წოდებულ clickbait საიტებზე და როგორ უნდა ამოვიცნოთ ეს clickbait საიტები. სანდო ინფორმაციას არასდროს თითქმის არასდროს არ აქვს ყვირალა სენსაციური სათაური. ყვირალა სენსაციური სათაურები დამახასიათებელია clickbait საიტებისთვის, რომლებიც ორიენტირებულები არიან კლიკების რაოდენობით გამოიმუშავონ თანხა. შესაბამისად, როდესაც შეხვდება ასეთი სათაური, რომელსაც გადავალთ საიტზე, საიტის დიზაინის მიხედვით შედარებით მარტივი ამოსაცნობია ეს clickbait საიტი, რადგან ხშირად აქვთ რეკლამები. Ვისაც სამედიცინო ხასიათის ძალიან ბევრი რეკლამა უწევს საიტზე, პლუს სამედიცინო რეკლამებიც ასევე და აი ამ კონკრეტული ინდიკატორების მეშვეობით შეგვიძლია ჩვენ ამოვიცნოთ, რომ ეს საიტი არ არის სანდო. მაიკო, დაგემშვიდობები, მადლობა რომ გამონახე დრო ინტერვიუსთვის. 2020 წლის ბოლომდე ხაშურს 13 კილომეტრიანი 4-ზოლიანი მაგისტრალური შემოვლითი გზა ექნება. სამშენებლო სამუშაოები საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ, გარემოსდაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრ ლევან დავითაშვილსა და შიდა ქართლის რეგიონის გუბერნატორ გიორგი ხოჯევანიშვილთან ერთად დაათვალიერა. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველმა მოადგილემ საავტომობილო გზების დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ირაკლი ქარსელაძემ პრემიერს მიაწოდა ინფორმაცია, რომ ამ დროისთვის სამუშაოები 1.9 კილომეტრიან მონაკვეთზე მიმდინარეობს, სადაც ასევე შენდება 420 მეტრიანი ხიდი, რომელსაც საქართველოში ყველაზე მაღალი ბურჯები ექნება. მნიშვნელოვანია ის, რომ აღნიშნული მონაკვეთი საშუალებას მისცემს თვითონ S60 საერთაშორისო მაგისტრალის უკვე მაგისტრალური მოთხოვნების დაკმაყოფილება საგზაო უსაფრთხოების კუთხით. ეს არის 4-ზოლიანი ბეტონის საფარიანი გზა. მნიშვნელოვანია, რომ პროექტის ფარგლებში განხორციელდა საკმაოდ ძლავრი მეწყერის პრევენციის სამუშაოები და რეალურად მიუხედავად გამოწვევებისა მეორე ლოდზე ზემოოსიაური ჩუმათელეთის მოხერხდა და ფაქტიურად 13 კილომეტრიანი გზა უკვე ივლისის ბოლოს კონტრაქტის მიხედვით სრულდება. მიუხედავად COVID-19-ის გამოწვევებისა ამ ობიექტზე სამუშაოები არ შეჩერებულა და პროგრესიც თვალნათელია. აქვე აღსანიშნავია ის, რომ შესაბამისი დაერთება დაემატა და ამ დაერთებასთან ასევე გათვალისწინებულია და მოეწყობა 8000 კვადრატული მეტრის ორი მოედანი, სადაც ადგილობრივ მოსახლეობას და იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს იგივე ნაზუქების ბიზნესით არიან დაკავებული და სხვა ადგილობრივი რეწვის საქონელს ყიდიან, კიდევ უფრო დიდი შესაძლებლობები მიეცეთ, კიდევ უფრო განავითარონ თავიანთი ბიზნესი და უკვე საგზაო უსაფრთხოების და სხვა ელემენტარული, ასე ვთქვათ, სანიტარული და სხვა პირობების დაცვით მეტი შემოსავალი მიიღონ. მთლიანობაში აღსანიშნავია ის, რომ 13 კილომეტრიან მონაკვეთთან ერთად წელსვე დასრულდება მთლიანობაში 70 კილომეტრი მაგისტრალური გზა, ქუთაისის შემოვლითი გზის და სამტრედია გრიგოლეთის მეორე ლოტის ჯაპანა ლანჩხუთის მონაკვეთის ჩათვლით, რაც არის რეალურად უპრეცედენტო, რომ ერთ წელიწადში 70 კილომეტრი მაგისტრალური გზა აქამდე
გახსნილიყო. გიორგი გახარიამ ქარელში მდებარე ხილის გადამამუშავებელი კომპანია მოინახულა. ქარელის ხილის საწარმოში დასაქმებულებთან შეხვედრისას მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, რომ კომპანია წარმატებული წარმოების კარგი მაგალითია. ის ყოველწლიურად 75 ტონას სხვადასხვა დასახელების ჩირს აწარმოებს და პროდუქცია როგორც ადგილობრივ, ისე საექსპორტო ბაზრებზე გააქვთ. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, მთავრობის ანტიკრიზისული გეგმის მიზანია, რომ მიუხედავად კრიზისისა, სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ ადამიანებს სამუშაო ადგილები შეუნარჩუნდეთ, ხოლო ფერმერებს შეფერხებების სწრაფად გადალახვის შესაძლებლობა მიეცეთ. ნახეთ ძალიან წარმატებული ბევრი მეურნეობა და გადამამუშავებელი საწარმო, რომელიც მიუხედავად კოვიდის პირობებისა აგრძელებს მუშაობას, მათ შორის საექსპორტო ბაზრებზე ქართული პროდუქციის გატანას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ჩვენი ეკონომიკის შეუფერხებლად მუშაობისთვის და რასაც ჩვენი მხრიდან ექნება მუდმივი მხარდაჭერა. ჩვენი საწარმო მოინახულა პრემიერმა, მოხარული ვართ მისი ვიზიტით და სოფლის მეურნეობის და პირველადი გადამუშავების მხარდაჭერით. ჩვენი საწარმო 2015 წელს დაარსდა, დასაქმებული ყავს ადგილობრივი მოსახლეობის ძირითადი ნაწილი, მათი უმეტესობა ქალია. თავიდან ვისარგებლეთ სოფლის მეურნეობის განვითარების პროექტის არდას შეღავათიანი სესხით და გრანტით. პანდემიის პირობებში ჩვენი საწარმოს არც ერთი დღე არ შეუწყვეტია მუშაობა. მუშაობდა სრული დატვირთვით, ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციების გათვალისწინებით. საქველმოქმედო აქცია გორის მუნიციპალიტეტში ვეტერანებსა და მათი ოჯახის წევრებს შესაბამისი სამედიცინო კვლევები ჩაუტარდათ. ისინი დედაქალაქში დილით გაემგზავრნენ. აქციის ორგანიზატორების განცხადებით, პაციენტები, რომლებიც სტაციონალურ მკურნალობას საჭიროებენ, კლინიკაში დარჩებიან და მათი მკურნალობა უსასყიდლოდ მოხდება. ორგანიზაცია ქართული ოცნება ჯანმრთელი მომავალი მსგავსი სახის აქტივობას სამომავლოდაც გეგმავს. დღევანდელ დღეს მივდივართ გამოკვლევაზე. დღეს მადლობლები არიან ჩვენი ვეტერანები, მაგიტომ რომ არ აქვს შესაძლებლობა რომ გაიარონ გამოკვლევა. ესეთი აქციები ხშირად უნდა მოხდეს ვეტერანების მხრივ, რომ აგრეთვე დაფინანსების მხრივ, რომ ადამიანმა შეძლოს დღევანდელი ცხოვრების აზრი მიეცეს, დღევანდელი ერფერი მიეცეს, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის მხრივ დიდი ამაგი გასწიეს ჩვენმა ვეტერანებმა. ასეთი გახლდათ 10 ივნისი დიას ეთერში ჩვენ ერთმანეთში ვხვდებით ხვალ 19 საათზე. ნახვამდის.